რაღაც სული ბობოქრობს განა. და პასუხს ელის არ ვიცი რასაც უშინათდებავით მინათება და ძველ შიქექვას ჩვენ ვიწყებთ ეხლა. ბევრჯერ დარტყმული კლავიშის ხმა და ყველაფერში წრეს ხედავ აქა თქვენ მე მირჩიეთ. ესე აკეთე და რაც არა ჩანს იმაზე წერე. დავფიქრდი ცოტა კითხვა გამიჩნდა, იქნებ და უკვე დაწერილია, ისე გიყვარდეს, როგორც არავის, იქნებ და უყვართ ყველანაირად. ისე აკეთე, როგორც ვერავინ ვერ გააკეთებს, ვერასდროს ვერსად ისე ილოცე, როგორც არავის არ ულოცია, არასდროს არსად. იქნებ წრე არის, ცირკულაცია, ეს აზრი დამსდევს რაღაც მანიად, სიტყვა წარმოთქვი, არავის თქმული აზრი, გაშალე ყველასთვის ბრძნული რაღაც ქაოსში სიმშვიდის პოვნა. ჭეშმარიტების პოვნა მგონია ჩვენი პრობლემა დაბადება და ნეტარებაც მასშივე მჯერა. ხანდახან ვიტყვით, შენ წამიყვანე, ოღონდ ესენი მიმყოფე კარგად ეს კი შვებაა ჩვენთვის კი ვიცით და მაინც მათში ჩავითვლით ამას. აქ მატერია ჩვენთვის განძია, ურთიერთობა განძე მეტია, თუმცა ფასი რომ აეწია ეს მოლაყბეთა დიდი ღვაწლია. შენი თავის შეცნობასადე ყველაზე რთული სამსახურია მენა გავივარ ქვეყნიერების. ოქრო მანახეთ სად არის ნეტავ დაცემის მერე უნდა წამოდგე და ღირსეულად გაუძლო ამას სიამოვნება უნდა მივიღოთ, თუმცა სიხშირის ნორმა დავიცვათ. ქონებით შენით კმაყოფილდები? შენ გადასულ ხარ სიმაღლის საზღვარს, ნუ დაპირდები ისე თუ დაიკვეხნი ვერ გააკეთებ, ჩვენი მთავარი მიზანი არის. ოქრო შუალედს რომ არ გავცილდეთ, რამდენსა ვლაყბობ სულავირი. დუმილის მცნებას კი დავიწყე.